და ტუალეტის ჩოთკი დამრჩა საყიდელი. და კიდე შოკოლადი მან წერია. არ წერია, მოვახიე ეგ უკვე. დამაცადე ახლა გამოზომილი მაქვს პური შენი ჭირიმე რა. უკაცრავად ქალბატონო, შვრია სად ვნახო? ფირმაში. ე მე რა ვიცი, მუშაობ აქა თუ რა არის? აუ, ნუ უყვირი ხარ დედაჩემს. წამოდი ომარიკო, ეგ შენი ჭირიმე დანერვოზებულია უკვე ეს ხალხი. კიდე კაი არა მომასხე, თორე კი იყო ღირსი ეხლა ეს რა. აუ ხო, ის ქალი რო ჩააგდე, გახსოვს შარშან კარაქების მაცივარში. ო, ქაჯი, პოლიცია გამომიძახა მაგან მაშინ, ძლივს მივიმალე ადგილიდან. შვრია, შვრია. აი იქ დევს, მიდი შვრია მომიტანე. აჰა, და ესეც შოკოლადი. დააბრუნე ეხლა ეს თავის ადგილზე. და მოდი აგერ ჩავდგეთ რიგში. უკაცრავად ბოლო თქვენ ხართ? არა, ბაბუა ჩემია ბოლო. მომაწოდე ეგ ძეხვი ომარიკო. მომეცი. შემთხვევა ერთ-ერთ სუპერმარკეტში ერთი ქალბატონი მეორეს ძეხვით ფიზიკურად გაუსწორდა. ადგილზე მობილიზებულია პოლიცია, მაგრამ დამნაშავემ მიმალვა შეძლო. გამოძიების დეტალები ცნობილი.